Urbixi ეს არის ტრანსფორმაციის ლაბორატორია, რომელიც მომხმარებელს თავაზობს მენტორულ პროგრამებს, სადაც ექსპერტებთან ერთად გაივლიან გზას კონკრეტული პრობლემის აღმოჩენიდან მის გადაწყვეტამდე, რომლის რეალურ სამყაროში დანერგვაც მომენტალურადაა შესაძლებელი. Urbixi ახლა მულტიდისციპლინურ სასწავლებელს ხსნის, რომელიც ასევე იქნება ორიენტირებული სამენტორო პროგრამებზე. კონკრეტულად რას გულისხმობს, ვისთვისაა და როდიდან ამოქმედება ცენტრი, ამის შესახებ ჩვენი სტუმარი მოგვიყვება. ჩვენი სტუმარია სერიული ანტერპრენერი ლაშა ბარბაკაძე. მოგესალმები ლაშა და მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დავიწყოთ განმარტებით ამ ახალი პროექტის, ასე ვთქვათ, ვისთვისაა ეს ცენტრი განკუთვნილი და რას თავაზობს მომხმარებელს? კი ბატონო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს არის მულტიდისციპლინარული სასწავლო კლუბი, ასე დავარქმევდი. ის აერთიანებს ლიდერებს, ინოვატორებს, ექსპერტებს და ეხმარება მათ ტრანსფორმაციაში. ანუ უკვე გამოცდილი კადრებისთვის, გამოცდილი ადამიანებისთვის. დიახ, ნულოვანი გამოცდილებით ჩვენთან ვერ ხვდებიან. ჩვენი გათვლა არის უფრო ისეთ ხალხზე, რომელსაც რაღაც გამოცდილება აქვს დაგროვილი, რაღაც ცოდნა აქვს დაგროვილი, მაგრამ არის მისული ცხოვრების და კარიერულ ისეთ ეტაპზე, როდესაც უკვე ვეღარ ხვდება სწრაფად როგორ განვითარდეს და ძალიან ნელი განვითარებისთვის არის განწირული, ასე რომ ვთქვათ. ასეთ ხალხს ჩვენ თავაზობთ სწრაფ ტრანსფორმაციას, რაშიც ჩვენი სწავლების ახალი მეთოდი გვეხმარება და ამ მეთოდზეც მოგიყვებით 2-3 სიტყვით. ეხლა ეს ამ მეთოდზე გადავალთ, მინდა გკითხოთ, რადგან ამოვწუროთ ეს თემა, ვისთვისაა განკუთვნილი ეს კლუბი და სწავლების მეთოდებიც. ეს ადამიანები რაიმე კონკრეტული მიმართულებით უნდა ჰქონდეთ მათ გამოცდილება და თუ სულ ერთია, უნდა იყოს თქვა ბიზნესში დასაქმებულები, საკუთარ კომპანიას უნდა ფლობდნენ, საჯარო მოხელეები უნდა იყვნენ, თუ ვინ? ხო, სწორი შეკითხვა, რადგან ჩვენ ფოკუსირებული ვართ როგორც ბიზნესის მფლობელებზე, ასევე დასაქმებულებზე, როგორც საჯარო სექტორში, ასევე კერძო სექტორში. ჩვენ ვართ ფოკუსირებული პიროვნულ ზრდაზეც და კარიერულ ზრდაზეც. ამიტომაც გვაქვს თქვათ ისეთი კურსები, როგორც არის პიროვნული ზრდისთვის თქვათ პერსონალური ბრენდინგი ან ფიჩინგი და გვაქვს ისეთი კურსები, როგორც მაგალითად ბიზნესში დასაქმებულ ხალხს უფრო გამოადგება ან დამსაქმებლებს, მაგალითად ალფა ტრანსფორმაცია მენეჯერებისთვის და სხვანაირი HR-ი და ასე შემდეგ. ანუ მივედით ახლა მეთოდებამდე, აი რითი განსხვავდება თქვენი მეთოდი და რა მეთოდით თქვათ უზრუნველყოფთ იმას, რომ სწრაფის ტრანსფორმაცია მოხდეს უკვე გარკვეულწილად წარმატებული ადამიანების. დიახ. არსებობს რამდენიმე მიდგომა. ერთი მიდგომა არის, რომ თქვათ ადამიანს მივაწოდოთ რაღაცა თეორიული ცოდნა, რაც მათ ერთ ფუნდამენტურ კითხვაზე ათქმევინებს, გაცემინებს პასუხს, ეს არის კითხვა რატომ. მაგრამ მეორე ფუნდამენტური კითხვაც არსებობს, ეს არის როგორ, რომელიც მოითხოვს პრაქტიკულ ცოდნას. ჩვენ გვაქვს ასეთი მიდგომა, გვაქვს სამი ქვაკუთხედი. ეს არის პირველი, თეორიული ბაზისი. მეორე არის პრაქტიკული ხელსაწყოები და მესამე, რომელიც აი ამ ორს ძალიან კარგად აერთიანებს, ეს არის სამენტორო პროცესი. ანუ ეს რას ნიშნავს? ჩვენ ვასწავლით Urbixელებს, როგორ უნდა აღმოაჩინონ პრობლემა, რატომ არის ეს კონკრეტული პრობლემა და ამ კონკრეტული პრობლემის ამოხსნა სწორი და შემდეგ როგორ უნდა დანერგონ ეს ხვალვე საკუთარ საქმეში. ანუ ჩვენ არ გვაქვს სტანდარტული გაგებით ლექციები, ჩვენ გვაქვს სამენტორო პროცესი, რაც ნიშნავს, რომ ძალიან მცირე რაოდენობით ადამიანები იკრიბებიან ერთ ჯგუფში, 8-10 ადამიანი მაქსიმუმ და არის მუდმივი ინტერაქცია მენტორთან, აზრების გაცვლა, გამოცვლა და ადამიანი მოდის თავისი კონკრეტული პრობლემის, თავისი კონკრეტული მიზნით. ანუ იდენტიფიცირებული აქვს ეს პრობლემა უკვე. კიდე ჩვენ აუცილებლად ფოკუსირებული ვართ, რომ ეს მიზანი უნდა შესრულდეს, ეს პრობლემა უნდა გადაიჭრას. სხვა შემთხვევაში ჩვენთან ხოლმე გასაუბრებით ხდება მოხვედრა და თუ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი კურსი, ჩვენი სამენტორო პროგრამა ვერ ფარავს ამ პრობლემას, მაშინ ჩვენ მათ უარს ვეტყვით და თუ ხედავთ, რომ ეს არის ჩვენს ძალებში შედის, მაშინ აუცილებლად ფოკუსირება ხდება ამ კონკრეტული პრობლემის გადაჭრაზე და ამის პარალელურად უფრო საბაზისო ცოდნის მიღებაზეც. და ეს რამდენი ხანი გრძელდება ეს პრობლემები, თუ არის ვთქვათ თემების მიხედვით განსხვავებული? ხო, არსებობს უფრო ვთქვათ მოკლევადიანი პროგრამები, რომელიც ორ კვირაში შეიძლება დასრულდეს, არსებობს გრძელვადიანი, რომელიც დაახლოებით 3 თვე 50 საათის განმავლობაში მიმდინარეობს. და როგორც გითხარით, თეორიულ სწავლებასთან ერთად მუდმივად არის case study, უშუალოდ მონაწილეების case study და თავიანთ პრობლემებზე და მათ გადაჭრაზე სწავლობენ როგორც თვითონ, ასევე მისი გუნდის წევრები.
და ეს სწავლების მეთოდი რადგან განსხვავებულია და სამი ქვეკუთხედი აქვს, აუცილებელია თუ არა ფიზიკურ სივრცეში მოხდეს ეს მენტორშიპი თუ დისტანციურ სწავლებასაც უშვებს? ჩვენ მხოლოდ ფიზიკურ სივრცეში გვაქვს შეხვედრები, პირისპირ შეხვედრები, იმიტომ რომ ჯერჯერობით ტექნოლოგიები არ იძლევა საშუალებას ონლაინ ასეთი ინტერაქცია გქონდეს ადამიანებთან და ასეთი რაღაცნაირი თავისუფალი კლუბური გარემო შექმნა, სადაც მარტივად შეძლებს ადამიანის საუბარს, მარტივად შეძლებს გაგებას და უკავშირს დააბრუნებს ძალიან სწრაფად. აი, რატომ გადაწყვეტეთ ესეთი ტიპის კლუბის სასწავლებლის შექმნა, ან გამოცდილების გაზიარების შექმნა, რა საჭიროება მოიტანა? მე თვითონ 13 წელზე მეტია ვარ ბიზნესში, ძალიან ბევრი სფერო მაქვს გამოვლილი და შესაბამისად ძალიან ბევრი თანამშრომელი მყოლია და ნუ ჩემი მეგობრები ძირითადად არიან დასაქმებული ამ სფეროში. ძალიან ბევრ ადამიანს აქვს პრობლემა, როდესაც რაღაც კარიერულ პიკს მიაღწევს, ან თქვა პიროვნული განვითარების პიკს მიაღწევს და უკვე აღარ იცის რა უნდა ქნას, რაღაც კედელთან არის მიმდგარი და ძალიან ნელა თუ შეუძლია განვითარდეს. და ჩვენ ასეთ ადამიანებს გვინდა მივცეთ, აი როგორც მაგალითად არსებობს MBA, ანუ ბიზნეს მაგისტრატურა, სადაც ადამიანები მიდიან აი ასეთ დროს და ორი წლის განმავლობაში იღებენ ძალიან დიდ ცოდნას და შემდეგ ბრუნდებიან ძალიან განსხვავებული და ნახტომისებურად გაზრდილი. ჩვენც ამის მსგავს იდეას ვატარებთ, ცხადია მაგისტრატურის დონის ცოდნას ვერ მივცემთ დროის ამ შემჭიდროვებულ პერიოდში, მაგრამ იმ ნახტომისებურ ზრდას ნამდვილად გააკეთებენ, რაც მათ ჭირდებათ და მათ კარიერულ ზრდას ჭირდება. და როდიდან იწყებთ უკვე ამ პროცესს? თუ უკვე ჩაშვებულია პროექტი? აი, გეტყვით, გუშინ უკვე პირველი ინტერაქცია მოხდა ჩვენს მომხმარებლებთან და პირველი ინტერაქცია, ანუ გასაუბრება ჰქონდა თუ უკვე მიიღეთ? არა, გასაუბრება ჰქონდა. როგორ არის, ის ჯგუფები ყალიბდება ისე, რომ მეტნაკლებად თანაბარი ინტერესების და თანაბარი ბექგრაუნდის ხალხი იყოს ერთ ჯგუფში, რომ არიყოს თქვათ ისე, რომ ერთმა ვერ გაიგოს რა ვსაუბრობთ, ან მეორესთვის ყველაფერი ნაცნობი იყოს. შესაბამისად ხდება გასაუბრებები, როგორც გითხარით, და გასაუბრებების შედეგად უკვე ყალიბდება ჯგუფები. პირველი ჯგუფი დაიწყებს ორ კვირაში, 25 ნოემბერს ფუნქციონირებას. და ეს იქნება მოკლევადიანი ჯგუფი თუ გრძელვადიანი? ეს არის ორთვიანი პროგრამა არის, რითიც ვიწყებთ. ანუ 2025 წელს შევაჯამებთ უკვე თქვენს პირველ ნაბიჯებს. დიდი იმედი მაქვს. წარმატებებს გისურვებთ, ლაშა. დიდი მადლობა საინტერესოა და დავილოდებით რა შედეგებს მოიტანს კლუბური ახალი მეთოდით სწავლება. ჩვენი სტუმარი იყო სერიული ანტერპრენერი ლაშა ბარბაკაძე. მადლობა.